ნადირობა ანტენებზე ხელისუფლება სატელიტურ ანტენებს აპატიმრებს. ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის მუშაობა ფაქტობრივად პარალიზებულია. სატელევიზიო ანტენების დაყადაღების სპეცოპერაცია დღეს ერთდროულად დაიწყო მთელ საქართველოში. სამართალდამცველები კომპანიების ყველა ოფისში შევიდნენ. თბილისი, თელავი, ყვარელი, სამტრედია, წყალდუბო, სენაკი, მარტვილი, ქვიტირი, ქობულეთი. მთელი დღის მანძილზე ფაქტობრივად მთელი საქართველოს მასშტაბით პოლიცია სატელიტური ანტენების დათვლითაა დაკავებული. თბილისში ისევ ალყაშია კომპანია ელიტა ბურჯის შენობა, რომელიც კრიმინალურ პოლიციას აქვს ბლოკირებული. კორდონი ამ დრომდე არ მოხსნილა. ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე დღეს რამდენიმე ათეული პოლიციელი შევიდა. ამ დრომდე შენობაში შესვლას ვერ ახერხებენ კომპანიის თანამშრომლები, ხოლო თანამშრომელთა ის ნაწილი, ვინც ოფისში იყო, დიდი ხნის მანძილზე ფაქტიურად დაპატიმრებული ჰყავდათ, რადგან მათ გარეთ გამოსვლის უფლებას არ აძლევდნენ. გარდა ამისა, ელიტა ბურჯში დაწყებულ საგამოძიებო პროცედურებზე დასწრების საშუალებას დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში არ აძლევდნენ დაცვის მხარეს. დაცველები მაინც შეუშვით, ჩვენ თუ არ გვიშვით. დაცველები შეუშვით. თანამშრომელი ვარ, ბატონო, შეხცევას არა, თანამშრომელი ვარ, ელიტაბურის თანამშრომელი და შესვლა მინდა ჩემი ტერიტორიაზე. რა საქმიანობა, ბატონო? რისი საქმიანობა? თანამშრომელი ვარ, ელიტაბურ დიახ, სამუშაოდ შევდივარ, მიტოვებინო ჩემი სამუშაო და შევდივარ მაგის შინზე. დამატოვებია, ცხადა შევდივარ, რომ დავაგზავნო ჩემი მუშაო. დიახ, ბატონო. კი, ბატონო, ხელი ჩემეთ, კი, ბატონო. პარლამენტის წევრის მოწმობის წარდგენით ვცდილობ შევიდე ელიტაბურის ტერიტორიაზე და პირადად დავწმუნდე თუ რა ხასიათის სამართლებრივი იქნება თუ სხვა რამე ხასიათის მოქმედებები ხორციელდება, დავწმუნდე ამაში. როგორც მე განმიმარტეს, მიმდინარეობს რაღაც საგამოძიებო მოქმედებები. მე გგონი თქვენ წიყავით ახლა ამ წუთას აქ და თავად დავწმუნდით ამაში და რომ ამიხსნეს, რომ მას შემდეგ რაც დამთავრდება საგამოძიებო მოქმედებები, მხოლოდ ამის შემდეგ მექნება შესაძლებლობა შესვლის, რაც პირდაპირ ლახავს ჩემი როგორც პარლამენტის წევრის უფლებას, იმიტომ რომ უფლება მაქვს შევიდე და ადგილზე დავწმუნდე თუ რა მოქმედებებს აქვს ადგილი. გვაქვს ჩვენ ორდერი, ვიცავთ ელიტაბურჯის ინტერესებს და ვთხოვობთ, რომ შევიდეთ საქმის მასალებში გარკვევის და მათი ინტერესების დაცვის მიზნით. ჯერჯერობით არა, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებ. ორდერის ასლი გადავეცით ჩვენ და გითხრეს, რომ გავარკვევთ და მახლაში გადავა მოგაწვდის ბოლო ცნობებს ელიტაბურჯის ოფისიდან. მახლაც რა არის ახალი ამ დროისთვის? ნათია, ჩვენ ამ დრომდე ველოდებით, თუ როდის გამოვლენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ორი იურისტი, კახა კოჟორიძე და გაგი მოსიაშვილი, ელიტაბურჯის კუთილი ტერიტორიიდან. ისინი ორ საათიანი ლოდინის შემდეგ როგორღაც შეუშვეს სამართალდამცველებმა ტერიტორიაზე და მისცეს უფლება დალაპარაკებოდნენ როგორც გამომძიებელს, ასევე სამართალდამცველებს. თუმცა მათ ზუსტად როგორც გითხრათ, ორი საათი მოუწიათ ლოდინი, მათ არადამათ ჰქონდათ სპეციალური ორდერი, რითაც უფლება ენიჭებოდათ საადვოკატო მომსახურება, დაცვა გაეწიათ ელიტაბურჯის წარმომადგენლებისათვის. რამდენიმე წუთის წინ მესხეახის გადამღებმა ჯგუფმა, ჟურნალისტებმა, გიორგი მანჯავიძემ და იმედა დარსალიამ მოახერხეს ელიტაბურჯის ტერიტორიაზე შესვლა, თუმცა კამათისა და შეხლა შემოხლის შემდეგ სამართალდამცველებმა მათ ეს ტერიტორია დაატოვებინეს. კითხვაზე, რატომ ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს კამერით გადაღების უფლება მაშინ, როცა არცერთ ჟურნალისტს არ უშვებდნენ შემთხვევის ადგილას, მათ პასუხი არ ქონია. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ის კადრები, რომლებიც რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა კოლეგებმა გადაიღეს ელიტაბურჯის შიდა ტერიტორიაზე. ელი გაუში, რა უფლებით არის? რა უფლებით გიშლის ხელს? ეს მომახლო. არი გაჩო. ვინო ხელი შე? ერთი და გაჩო. ვინო? მაგრამ ჩვენი გაჩო. ის საფუძველზე აკავ, ხელი გაუში კამერას. დააყენე შენი პოლიციელი და აღარ შემოვა. კამერას ხელი გაუში, უფლება არა გაქვს კამერას ხელი მოკიდო. აურეკემ კამერას ხელი გაუხსნება არა და ჟურნალისტი პოლიციის მუშაობა და სადაა ჩემი ადვოკატები? აგ არის არის აგერ არიან ადვოკატები. მოდი დაურეკე და მოიწევ. აქ ჩადე. დაცველები მაინც შეუშვით, ჩვენ თუ არ გვიშვით. დაცველები შეუშვით. ჩვენ ჩვენ ჩვენ
მიუხედავად იმისა, რომ წარუდგინე სათანადო დაცვის ორდერები, როგორც გლობალ ტივისა, ისე ელიტა ბურჯისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, საგამოძიებო მოქმედებს მაინც არ დამასწრეს. თვლი და ეს მხოლოდ ჩემი ჩათვლაც არ არის, კანონითაც, კონსტიტუციითაც გარანტირებული დაცვის უფლება ამ შემთხვევაში ძირღვება, იმიტომ რომ დასაცავი ობიექტი, ანუ დასაცავი პირი, როცა ითხოვს, რომ მასთან დამცველი იყოს და იმ საგამოძიებო მოქმედებას დაესწროს დამცველი, ამას ხელს უშლის საგამოძიებო ორგანო. ხელი დღის განმავლობაში მეცხრე არქის ჟურნალისტებისგან იგებდნენ გლობალ ტივისა და ელიტა ბურჯის ადვოკატები, რომ განჩინება, რომლის საფუძველზეც სამართალდამცველები შევიდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე და დააყადაღეს გლობალ კონტენტ კონსალტინგის კუთვნილი ტექნიკა, ეს განჩინება არის მოსამართლე ვაჟა ფუხაშვილის ხელმოწერისა და ბეჭდის გარეშე. ამაზე, როგორც საიას ადვოკატებმა, ასევე თავად იმ ადვოკატმა, რომელიც წარმოადგენდა ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ინტერესებს, განაცხადა, რომ ამ ქაღალდს, რომელიც მე ახლა ხელს მიკავია და მას არ აქვს არანაირი მოწმობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, ასეთი დოკუმენტის შემთხვევაში მათ სამართალდამცველებს უფლება არ ჰქონდათ შესულიყვნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე. ჩვენ შეგვიძლია მისი კომენტარის მოვისმინოთ. მიუხედავად იმისა, რომ წარუდგინე სათანადო დაცვის ორდერები, როგორც გლობალ ტივისა, ისე ელიტა ბურჯისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, საგამოძიებო მოქმედებს მაინც არ დამასწრეს. თვლი და ეს მხოლოდ ჩემი ჩათვლაც არ არის, კანონითაც, კონსტიტუციითაც გარანტირებული დაცვის უფლება ამ შემთხვევაში ძირღვება, იმიტომ რომ დასაცავი ობიექტი, ანუ დასაცავი პირი, როცა ითხოვს, რომ მასთან დამცველი იყოს და იმ საგამოძიებო მოქმედებას დაესწროს დამცველი, ამას ხელს უშლის საგამოძიებო ორგანო. მალხას უკვე 5 საათია ბლოკირებულია შენობა. რა პროცედურები ხორციელდება ამ დროისთვის? იქ მიდის დოკუმენტაციების შესწავლა თუ ანტენებს ითვლიან? ნათია, ჩვენ ველოდებით საიას ადვოკატებს და შესაბამისად არ გვაქვს ინფორმაცია თუ რა ხდება შიგნით, იმდენად რამდენადაც ადამიანები, რომლებიც ამ საათების განმავლობაში იმყოფებოდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, ისინი ნაწილ-ნაწილ გამოდიან, ისინი არიან მუშები, ადამიანები, რომლებიც დასაქმებული ყავდა ელიტა ბურჯს, მათ უშუალო შეხება ამ პროცესთან არ აქვთ. ერთ-ერთმა გვითხრა, რომ დარჩა მხოლოდ ის ნაწილი თანამშრომლებისა, რომელთა დახმარებითაც აყადაღებენ იმ ანტენებს და სხვა სატელემაუწყებლო ტექნიკას, რომლის დასაყადაღებლად შემოვიდა კრიმინალური პოლიცია. მთელი დღის განმავლობაში აქ შეიკრიბნენ როგორც პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატები, ასევე სხვა ადამიანები, რომლებიც გულშემატკივრობენ ელიტა ბურჯს და ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტი მიუღებელი არის მათთვის, იმდენად რამდენადაც ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე სამართალდამცველების შესვლა მათ აღიქვეს, როგორც მედიაზე ამ შემთხვევაში მეცხრე არხის ჩასახშობად მიმართული ქმედება. რაც შეეხება თავად ტერიტორიას, ნათია, შეიძლება თქვენ ჩემს ზუგს უკან ხედავთ კაც თუ როგორ დგანან ათეულობით პოლიციის წარმომადგენლები და ისინი იცავენ დღემდე ტერიტორიას, ისინი საშუალებას არაძლევენ ადამიანებს, რომ შევიდნენ იქ. თავარი, რასაც ჩვენ ახლა ველოდებით, ესენი არიან საიას ადვოკატები, ვახტან კოჟორიძე და გაგი მოსიაშვილი, რომლებაც უნდა მოგვაწოდონ ინფორმაცია, მისცეს თუ არა მათ უფლება დასწრებოდნენ იმ საგამოძიებო პროცედურებს, რაც მიზნად ჰქონდა დასახული სამართალდამცველ სტრუქტურებს აქ. ადვოკატების გამოსვლისთანავე ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით მალხაზ ჩკადუას, საუბრობ და პირდაპირ ეთერში. პროკურატურა მიიჩნევს, რომ ქვეყანაში სატელევიზიო ანტენების დამონტაჟება შესაძლოა დანაშაულის ნიშნებს შეიცავდეს. სწორედ პროკურატურამ მოითხოვა გლობალ ტივის ფლობელობაში არსებული ჯერ დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღება და სასამართლოს მიმართა. დაყადაღება კი უკვე პოლიციამ თბილისის საქალაქო სასამართლოს იმ განჩინების საფუძველზე დაიწყო, რომელსაც მოსამართლის ხელმოწერა და ბეჭედი არ აქვს. სწორედ ამ ფაქტიდან გამომდინარე იურისტები აცხადებენ, რომ სამართალდამცველების ყველა ქმედება უკანონოა. დოკუმენტის გახსნა ჟურნალისტებისა და ვიდეო კამერების თანდასწრებით მოხდა. ერთი და ერთიანი და ჩხილებში სიტყვა ერთი. თქვენი სახელი და გვარი ბარგული? 19. 19, 19 00. აუ. ვის სახელია ეს? Вот так.
გადაიღება რაღაცა ფორცერიაში. Ამერიკა. ეგარო. იგივეა. ეგარ მოუწერე. ამ შედიხა რა, ნუ ბოლოში არის მოუწერე. ეგარ არის ხელმოწერა მასამართლებელი. ეგარ რეგისტრაციის ხელმოწერა. მოსამართლეს გვარის გასწრულ ხელმოწერა არ არის არც იმ ასულზე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მთავარი სამართავლოდან იქნა მიღებული, და რომელიც გავხსენეს თქვენს თვალწინ და სანდაცრებით, ალბათ. აი ამისთანა ქვეყანაში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედება. ეს არის ერთადერთი პასუხი, რომელსაც სამართალდამცველები შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებზე უგნებიან. გლობალ კონტაქტ კონსალტინგი ანტენების დაყადაღების შესახებ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში გაასაჩივრებს. ამ დროისთვის კომპანიის იურისტები უკვე მუშაობენ საჩივარზე პირდაპირ ეთერში ვრთავთ გლობალის ოფისს, სადაც მთელი დღის განმავლობაში ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს. გვანცა, რა ხდება ამ წუთებში გლობალში, რას აპირებს კომპანია, რომელსაც დღეს ანტენები დაუპატიმრეს? ამ წუთებში გლობალ ტივის ოფისში სიმშვიდეა, თუმცა თანამშრომლები სამართალდამცავების აქ შემოსვლას ნებისმიერ წუცელოდებიან. რამდენიმე საათის წინ საქართველოს ფოსტის წარმომადგენლებმა აქ მოიტანეს სასამართლოს განჩინება, რომელზეც ხელი არ ქონა მოწერილი მოსამართლეს. როგორც გლობალ ტივის ადვოკატი სანდრო ბარამიძე აცხადებს, ეს დოკუმენტი არ შეიძლება ჩაითვალოს კანონიერად, ვინაიდან მას თან არ აქვს დართული მოსამართლის ხელმოწერა და ბეჭედი. ამის საპასუხოდ რამდენიმე წუთის წინ განცხადება გაავრცელა უკვე სასამართლომ, თუ რა არის ამ ხდებაში ნათქვამი დაწურებით. ამის შესახებ ჩვენ მოგვიყვება გლობალ ტივის მარკეტინგისა და განვითარების უფროსი, ბატონი ზურაბ ბაზლიძე. ბატონო ზურაბ, ზუსტად თუ შეგიძლიათ გითხრათ უკვე რა არის ნათქვამი ამ განცხადებაში? საღამშვიდობის უპირველეს ყოვლისა ნებომომიცით მადლობა გადავხადო ჩვენ კოლეგებს, ჟურნალისტებს, მედია გაერთიანებებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებმაც თან ახლოს მიიტანეს ჩვენი პრობლემები და აქტიურად ჩაერთნენ ჩვენს დაცვის საკითხებში. მე მადლობას ვუხდი ჩვენ კოლეგებს, ჩვენ მომხმარებლებს, მაგრამ მინდა ჩვენი ძირითადი კოლეგების, პირველადი კოლეგების, საქართველოს ტელევიზიების მიმართ განცხადება გავაკეთო, რომლებიც პირში წყალჩაგუბებულები მთელი ამ პროცესის განმავლობაში ერთი ხმის აუმღები არ არის, არ არცეთი არ გამოჩნდა და ესეთი შვიდი დაკვირვებით აკვირდებიან იმ პროცესებს, რაც ხდება მათი კოლეგა ორგანიზაციის, საქართველოს ტელევიზიის გარშემო. ახლა რაც შეეხება თქვენს საკითხს, თქვენს კითხვას, როგორც მოგეხსენებათ, პროცესები ჩვენს გარშემო დაიწყო დაახლოებით 4 საათზე. ჩვენ ამის შესახებ გებრუთ პრესის საშუალებით და არავითარი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ მქონია. სადღაც 7 საათისათვის, მხოლოდ ამ 7 საათისათვის საქართველოს პოსტის წარმომადგენლებმა მოიტანეს ჩვენთან კონვერტი, რომელშიც გავხსენით და ნახეთ ის განჩინება, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, ხელმოწერილი არ იყო მოსამართლის მიერ. ამის შემდეგ საქალაქო სასამართლომ განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით, თითქოს რომ ესე იგი სასამართლო შევიდა ელექტრონული ფორმით და შესაბამისად სასამართლოს მიერ მიღებული განჩინება მოსამართლე ვაჟა-ფოხაშვილის მიერ ხელმოწერილი იქნა ელექტრონული ფორმითაც. მე მინდა ის მუხლი წავიკითხო, რომელსაც საქალაქო სასამართლო ეყნობა და ხაზი გაუსვა იმ საკითხსაც, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. სასამართლო განჩინებაში აღნიშნული უნდა იყოს, ნუ მისი შედგენის თარიღი, მოსამართლის გვარის სახელი, ადგილი საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შესახებ ინფორმაცია და შემდეგ ბოლოს მითითებულია მოსამართლის ხელმოწერა, მათ შორის ელექტრონულიც. შესაბამისობაში ეს არ გამორიცხავს, რომ მოსამართლის ხელმოწერა არ უნდა იყოს განჩინებაზე, მათ შორის ელექტრონულიც. აქედან გამომდინარე, ეს განცხადება ისევე როგორც განჩინება არ არის მართებული. შესაბამისობაში ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, განჩინება არ არის ხელმოწერილი და დადასტურებული ჩემო. გლობალ ტივის ადვოკატი სანდრო ბარამიძე აცხადებს, რომ დადგენილება შექმნილია ასევე მთელი რიგი დარღვევებით, ვინაიდან მედია საშუალების დაყადაღების უფლება სასამართლოს მხოლოდ განსაკუთრებული გარემოებების არსებობის შემთხვევაში აქვს და ასევე მქონების დაყადაღება ბრალდებულის არსებობის შემთხვევაში ხდება. საქმეში კი არც ერთი და არც მეორე არ არსებობს.